მოგესალმებით ეთერში ახალი 9-ზე თორნიკე კვერენჩკელაძესთან ერთად დღეს გამოშვებაში თქვენ ნახავთ. მემუქრებოდნენ რომ ჩემ თვალწინ გაუპატიურებდნენ ჩემ შვილს რომელიც ლინა ხევრის არ და ჩემს მეუღლეს იმ შემთხვევაში თუ მათნებას არ დაუყვებოდი. პოლიციელი სტერილი ბიძინა ივანიშვილს მეცხრე არხის ექსკლუზიური მასალა ვინ არის ლაშა კურტანიძე და რა სხვება მისი მეუღლე რომელიც ინტერვიუს ჩაწერიდან 1 საათში დააკავეს. ერთი ბეწვიც კი ჩემ შვილს, დედა ჩემს, მამა ჩემს, ჩემს დედამთილ და მამამთილს რო ჩამოუვარდეს. პასუხისგებლობას დაჭისებ ამ ხელისუფლებას. ბავში განუგლიჯეს ხელიდან დედა ხელისფრის წაიყვანეს. შენი ქმარი სად არისო? მე ნამდვილად არ ვიცი სად არის ჩემი ქმარიო. კოალიციის აქცია ოზურგეთში როგორ შეხვდნენ გურულები ქართულ ოცნებას? ვინ თქვა გურია ბანდარაო? ნახე რამდენი ხალხია მოსული. რამდენი ხალხი გურულებო ფუძე კაცია გამოსული. ვინ იქნებიან ქართული ოცნების სახეები გურიაში? ბიძინა ივანიშვილმა მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინა. აქცია ოზურგეთში ზუსტად 1 საათის წინ დასრულდა. კოალიცია ქართული ოცნების მანიფესტაცია ოზურგეთში 19 საათზე დაიწყო. აქციაში მონაწილეობის მისაღებად ოზურგეთში მხარდამჭერები გურიის სხვადასხვა რაიონებიდან ჩავიდნენ. კოალიციის ლიდერმა შეკრების შემდეგი ადგილი უკვე დაანონსა, მორიგი მანიფესტაცია მცხეთა მთიანეთში გამართება. სცენაზე გამოსვლისას ბიზინა ივანიშვილმა კოალიციის პროგრამის რამდენიმე საკითხზე გაამახვილა ყურადღება. კონკრეტულად რა შეეხებოდა ივანიშვილის გამოსვლა, ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. დიახტორნიკე, ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა დღეს აქ გურიაში 45 წუთის განმავლობაში მიმდინარეობდა და მან ძირითადად სამოქმედო პროგრამის ძირითად პრიორიტეტებზე ისაუბრა. პირველი რაც დღეს ბიძინა ივანიშვილმა აქ გურულ ხარდაჭერებს მიმართა, ეს იყო ის რომ ამ ხელისუფლებაში ბევრია ისეთი ვინც შოვნას და მოხოჭას დახარბებული მოვიდა მთავრობაში. კარგადაც მოიხოჭეს და ახლა მხოლოდ იმის შიში აქვს მათ ქონებას რამე არ დაემოქროს. ამ ადამიანებს ხადია ძალიან გაუჭირდებათ ხელისუფლების დათმობა, მაგრამ ჩვენ მხარესა სიმართლე, ჩვენ მხარეს არიან დემოკრატიული ქვეყნები, ისინი საქართველოს მხარეს არიან, ისინი ჩვენი ქვეყნის განვითარებას უჭერენ მხარს და არა სააკაშვილს და მის კრიმინალურ ჯგუფს. ჩვენ ვაჩვენებთ მთელ სოფლიოს რომ კანონიერი გზით არჩევნებით გავისწორებ ამ თავგასულ და ახირებულ ხელისუფლებას. რუხის კითხე რა გეხვეწები? ვაჯი. ბიძინა ივანიშვილმა დღესი აქცენტები ასევე ის დღესვე ასევე აქ გურულებთან შეხვედრაზე ისაუბრა ლაზიკასთან დაკავშირებითაც, ლაზიკაზე როგორც ქალაქზეც ასევე სამხედრო მანქანაზეც და ბიძინა ივანიშვილმა ეჭვის დააყენა ორივე პროექტი განაცხადა რომ არც ქალაქის აღმშენებლობის ფული საქართველოს და დღევანდელ ხელისუფლებას არ აქვს და ასევე ეჭვის დააყენა თავად ახალი ჯავშან ტრანსპორტიორი ლაზიკას შექმნას რადგან აკვიატება და ახირება აბა სხვა რა შეიძლება უწოდო ლაზიკას პროექტს რომელსაც სააკაშვილი გვთავაზობს ჩვენ საზოგადოებას. ახლა აჩემებული აქვს ლაზიკა თუ ქალაქი თუ ტანკი. ვის ატყუებს საინტერესოა? კაც მარიცვის, ვისთვის აპირებს ახალი ქალაქის აშენებას? რა თანხებით უნდა აშენოს? ან როგორ შეიძლება ჭაობზე აშენებული ქალაქი ინვესტიც იყოს საიმედო? რა შეეხება ტანკ ლაზიკას, სად არის საქართველოში ტანკის საწარმოებლად საჭირო ერთი დეტალი მაინც? ბიძინა ივანიშვილმა დღესი ასევე აქცენტი გააკეთა თავად გურიასთან დაკავშირებითაც და ისაუბრა სოფლის მეურნეობაზე, ასევე ისაუბრა ჯანდაცვის პრობლემებთან დაკავშირებით, როგორც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა აღნიშნა, ეს გურულს ელემენტარულად შესაძლებლობა არ აქვს იმისი მივიდეს ექიმთან და უკვე ქართული ოცნების ხელისუფლებას. ჩვენ შევცვლით არსებულ პოლიტიკას და ქართულ ბაზარზე კვლავ დაბრუნდება ჩვენს მიწაზე მოყვანილი მოსავალი. ჩვენი ბაზრებიდან ხომ თითქმის მთლიანად გადევნილია ქართული სასოფლო სამეურნეო პროდუქტი. ხოლო უცხო ქვეყნებიდან შემოტანილმა საეჭო ხარისხის ზარე პროდუქციამ სადამდედაც მიგუყანა, ყველამ კარგად ვიცით. აღარაფერს ვიტყვი იმ ადამიანებზე, რომლებიც თავის დროზე ამ სფეროში იყვნენ დასაქმებული. ახლა კი უმუშევრობისა და სიღატაკისთვის არიან განწირული. სწორედ ამიტომ ქართული ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი.
საკმაოდ დიდი ოვაციები მოყვა დღეს ქართული ოცნების ლიდერის, ასე ვთქვათ, სამოქმედო პროგრამის ძირითად პრიორიტეტებს, რომელიც დღეს აქ გურიაში თეატრალურ მოედანზე წარადგინა ბიძინა ივანიშვილმა. დღესვე ქართული ოცნების ლიდერმა გურულებს წარუდგინა საკუთარი მაჟორიტარობის კანდიდატები სამი. მადლობა ნოდარ. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც ოზურგეთის ცენტრალური მოედნიდან გვერთვებოდა. ახლა კი განვრცობთ გამოშვებას. ბიძინა ივანიშვილის გარდა აქციას კიდევ რამდენიმე გამოსვლელი ყავდა, ყველა მათგანი გურიასთან და გურულებთან, ოჯახით და მოღვაწეობით არიან დაკავშირებულები. ოზურგეთის აქციაზე 19 საათისთვის მომიტინგეთა რაოდენობა დაახლოებით 30-32000 იყო. საერთაშორისო მედიაში აღიარებული სტანდარტების მიხედვით მანიფესტაციაზე ხალხის რაოდენობა შემდეგი წესით ითვლება. Google Maps-ის სპეციალური პროგრამის მეშვეობით გაიზომა ქართული ოცნების მიერ ოზურგეთში ორგანიზებული აქციის ტერიტორია. დრამატული თეატრის წინ არსებული მოედანი და მიმდებარე სკვერი პირობითად 400 კვადრატულ მეტრებად დაიყო და თითოეული სიმჭიდროვე სათითაოდ დაითვალა. შესაბამისად, საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ 17 ივნისის აქციაზე 19 საათის ის მომიტინგეთა რაოდენობა ოზურგეთში დაახლოებით 30-32000 იყო. დღეს მშვიდობის გზით უნდა მივიდეთ. ჩვენ ყველას გულზე გვაწერია ქართული ოცნება და ქართულ ოცნებას გაუმარ! გოს! გაუმარ! გოს! გაუმარ! გოს! ოზურგეთის მიმართულებით ქართული ოცნების მხარდამჭერთა კოლონები რამდენიმე წერტილიდან თითქმის ერთდროულად დაიძრა. მხარდამჭერები შეიკრიბნენ ლანჩხუთში, ჩოხატაურში, წყალწმინდასა და ლესაში. თითოეულ ჯგუფს ოზურგეთამდე რამდენიმე პოლიტიკური ლიდერი მოყვებოდა. ჩოხატაურიდან, ლანჩხუთიდან, ურეკიდან და გურიის სხვადასხვა სოფლებიდან ათასობით ადამიანი ოზურგეთში ქართული ოცნების წინასაარჩევნო აქციაზე დასასწრებად შეიკრიბა. მოქალაქეები ოზურგეთისკენ მსუბუქი ავტომობილებით, მიკროავტობუსებით და ავტობუსებით რამდენიმე მიმართულებიდან სხვადასხვა დროს დაიძრნენ. ძალიან დიდი მუხტია ხალხში, ძალიან დიდია მიზნობა, რომ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება, უნდა გამოსწორდეს ცხოვრება საქართველოში, იმიტომ შეუძლებელი ასე გაგრძელება, რადგანაც მივედით და დარწმუნებული ვარ, რომ ოქტომბრიდან ძალიან ბევრი რამე შეიცვლება, თითოეული მოქალაქე, თითოეული ოჯახი იგრძნობს სამშობლოს თავის თავს. კოლონა, რომელსაც გიორგი საგარეიშვილი და ქართული ხმების წევრები მიუძღოდნენ გზადაგზა სოფლებთან ჩერდებოდა. ფერაფერი ამ ადამიანებს წინ ვერ დაუდგება. ვერც დაშინება, რომელსაც ახორციელებენ ადგილობრივი მართველები, ადგილობრივი გამგებლები, საპოლიციო სტრუქტურები, საკრებულოს წევრები, ვერც ის დანაპირები, უხვი დანაპირები, რომელსაც ახლა გასცემს არჩევნების ფაქტიურად წინადღეებში საქართველოს ხელისუფლება. ძალიან იმედიანად ვარ განწყობილი, აქტიურობა არის ძალიან მაღალი. დღეს დაიწყება გამარჯვების გაფორმება, რომელსაც ჩვენ მივაღწევთ ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნებში. ნაციონალური მოძრაობა დამარცხდება გურიაში და დამარცხდება მთელი საქართველოში. მსვლელობის მონაწილეები მოსახლეობა შეძახილები და საყვირებით ხდებოდნენ. გურიის რაიონებიდან კოლონები სხვადასხვა დროს დაიძრნენ და ოზურგეთში წინასაარჩევნო აქციის დაწყებისას ჩავიდნენ. დღეს ევროპის 5 ქალაქში ქართველი ემიგრანტების მიერ მხარდამჭერი აქცია გაიმართა. მხარდამჭერი აქციები პარიზში, ათენში, მიუნხენში, ჟენევასა და ანტვერპენში გაიმართა. შვეიცარიაში აქციას ორგანიზებას გოგლა ჟვანია უწევდა. პოლიციელის წერილი ბიძინა ივანიშვილს და მეცხრე არხის ექსკლუზიური მასალა. შინაგა საქმე და სამინისტროს ერთ-ერთი თანამშრომელი ლაშა კურტანიძე საკუთარ წერილში კონკრეტულ მაღალჩინოსნებს ასახელებს. წერილი მეცხრე არხს მისმა მეუღლემ გადმოსცა კეთი ბარამიშვილი. მეცხრე არხთან ინტერვიუს ჩაწერიდან ერთ საათში საკუთარ სახლში აიყვანეს. თემაზე იმედა დარსალია მუშაობდა. უკაცრავად რატომ დააკავე? თუ შეიძლება გითხარი, რატომ დააკავე? უკაცრავად თუ შეიძლება გითხარით ორი სიტყვით, რატომ დააკავე? Так, вот я меня, да там, да, кавет.
პოლიცია ლაშა-გუტანიძის სკანდალური წერილი მისმა მეუღლემ დაკავებამდე გადმოგვცა. ბიძინა ივანიშვილის სახელზე დაწერილ წერილში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი მისი გატაცების ცემისა და ფიზიკური განადგურების მუქარაზე საუბრობს. მუქარის ავტორად კი სამინისტროს მაღალჩინოსან გიორგი გეგეჭკორს ასახელებს. გეგეჭკორმა და მისმა ბანდიტური მენტალიტეტის ხელქვეითებმა გამიტაცეს კვარიათიდან, სადაც თვითონ მივლინებით ვიყავი და ამიყვანეს ტყეში და მოღალატის სტატუსით ფიზიკურად გამისორდნენ. მათ შორის ჩემ მიერ ზაზასათვის მიწოდებული მასალები, რამაც სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილის უახლოესი გარემოცვიდან გაშონა. მითხეს, რომ როგორც ქვეყნის მოღალატე სიკვდილის ღირსი ვიყავი და ხელებშეკრულს კიდევ უფრო უარესად გამისორდნენ. ზაზა, ვისაც ლაშა კურტანიძე ახსენებს, ქართული ოცნების წევრის ირაკლის ესიაშვილის მეგობარი ზაზა ჭელიძეა. მყავს მეგობარი ზაზა ჭელიძე, რომელიც ჩემსავით შეწუხებულია დღეს არსებული ბოროტების გამო და მე მასთან გაუბედე გულწრფელად საუბარი არსებულ უსამართლობაზე და უთხარი, რომ უნდა დასრულებულიყო დღეს არსებული უსამართლობა და ამის განხორციელებაში, როგორც ქართველმა გადავწყვიტე, დავხმარებოდი და მივაწოდე კონკრეტული უსამართლობის კონკრეტული ფაქტები. პოლიციელი საკუთარ წერილში იმასაც იხსენებს, თუ როგორ აიძულეს სამართალდამცველებმა აღიარების მიცემა. მემუქრებოდნენ, რომ ჩემ თვალწინ გაუპატიურებდნენ ჩემ შვილს, რომელიც წლინახევრისაა და ჩემ მეუღლეს იმ შემთხვევაში თუ მათ ნებას არ დავყვებოდი. ვიდეოკამერის წინ მიმაცემინეს ჩვენება, სადაც იძულებით მალაპარაკეს, რომ მე ზაზა ჭელიძეს მივაწოდე მასალები, რაშიც მას გამოვართვი $3000 და რომ თითქოს ზაზა მითხრა, ბიძინა ივანიშვილი კმაყოფილია და კიდევ უფრო დაგიფასებსო ამ საქმეს. ლაშა კურტანიძე ყვება, რომ ამის შემდეგ ის ფარული კამერით აღჭურვეს და გაუშვეს ჭელიძესთან შესახვედრად, სადაც მათი დავალებით ზაზა ჭელიძისათვის უნდა დაესვა პროვოკაციული შეკითხვები. შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი დავალება კი მისთვის ფულის გამორთმევა იყო, რაც უნდა გადაიღო. ლაშა კურტანიძე წერილში ამბობს, რომ ფულზე საუბარიც არ ყოფილა. გეგეჭკორი კი მას კიდევ ერთხელ დაემუქრა. გეგეჭკორმა მითხრა, რომ ერთი ადგილი არ გამეთამაშებინა, თორემ არანაირი პრობლემა არ იქნებოდა ჩემი გაქრობისა და შუბლის გახვედის. ყავდათ გატაცებული და დაემუქრნენ, რომ დაემუქრნენ ოჯახით, ცოლით, შვილით, აბსოლუტურად ყველაფრით, რით შეიძლებოდა რომ დამოკრებოდნენ, რომ თუ ის არ შეასრულებდა მათ დანაპირებს, ანუ და იმას, რასაც ისინი დაავალებდნენ, წინააღმდეგ შემთხვევაში მას დაემუქრებოდნენ სიკვდილით. ვიცი, რომ იყო უშუალოდ გია გეგეჭკორი, მეტი არავინ არ ვიცი, ვიდიყო. ლაშა ჭელიძის მეუღლე ამ ინტერვიუს ჩაწერიდან და წერილის გადმოცემიდან ერთ საათში სახლიდან აიყვანეს. მას სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა სამმა ადამიანმა მიაკითხა. კაფეში ჩანს, რომ ერთ-ერთი მათგანი იარაღითაა. ბავში გამოგლიჯეს ხელიდან, დედა ხელისკვრით წაიყვანეს. შენი ქმარი სად არისო? მე ნამდვილად არ ვიცი სად არის ჩემი ქმარიო. აი ეს ბავში ატირებული სიცხიანი, 4 დღეა ბავში სიცხეები აქვს, 40-ები. არა ადამიანურად თანამშრომელმა გამოგლიჯა ხელიდან ბასაღები მომეცი სახლის. ჩემ ძაც ხელი მოკიდეს ასე და შე ნაძირალაო, შე გარეწარულო და ასე წიხლის პრით გააგდეს. ლაშა კურტანიძის მეუღლის დაკავებიდან ცოტა ხანში ცნობილი გახდა, რომ ასევე დაკავებულია ზაზა ჭელიძეც. თავად ლაშა კურტანიძე კი ძებნაში იმყოფება. ეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბრიფინგი გამართა, სადაც ჟურნალისტებს აბსოლუტურად განსხვავებულ ვერსიაზე ესაუბრნენ. ოფიციალური ინფორმაციით, მოქალაქე ზაზა ჭელიძემ პოლიციელი ლაშა კურტანიძე მოისყიდა იმისათვის, რომ პოლიციელების განწყობისა და შეხვედრების ფარული გადაღება მოეხდინა. ჩანაწერის სანაცვლოდ ჭელიძემ კურტანიძეს კონვერტი გადასცა, რომელშიც $3000 იყო და რომელიც ქართული ოცნების წევრ ირაკლი სესიაშვილისგან მიიღო. ჩვენებაში ჭელიძე ყვება, რომ კურტანიძის მიერ გადაღებული ჩანაწერი სესიაშვილს გადასცა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კურტანიძე ჩაერთო ოპერატიულ ღონისძიებებში, მოახდინა ზაზა ჭელიძის ჩაწერა, თუმცა შემდეგ მან ჭელიძე გააფრთხილა და მიიმალა. დაახლოებით ვენახევრის წინ ჩემს ცოლისძმასთან გავიცანე ლაშა კურტანიძე და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი. მე მას თხოვე გარკვეული პერიოდის შემდეგ თხოვე გაეკეთებინა ფარული ჩანაწერები პოლიციაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით ამ მიმართულებით. გადმოცა შემდგომ ეს ჩანაწერი, რომელიც მე ვაჩვენე ჩემს მეგობარს ირაკლი სესიაშვილს და მან თხოვა გაეკეთებინა ერთი ქსერო პირი. მივაწოდე და შემდგომ გადმოცა კონვერტი, რომელშიც სავარაუდოდ იყო თანხა და რომელიც მივაწოდე ლაშა კურტანიძეს და თხოვე სხვა ჩანაწერების გაკეთება. როცა მე გადავეცი ამის შემდეგ შეხვედრაზე, უკვე მომიდა და მითხრა, რომ მაყოფილები იყვნენ. ზევით, რომ კარგად მიმუშავე, უშუალოდ ბიძინა ივანიშვილი არის უკმაყოფილიო. და ამოიღო კონვერტი და ესო ჩვენგანო, რომ
ანუ დაგიფასდესო და თავი დაუფასებლად არ იგრძნობოდა რაც ესეთ სიტუაცია. დღეს უკვე კომენტარი გააკეთა ირაკლის ესიაშვილმა, რომელმაც შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერსიას აბსურდული უწოდა. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში არ უსაუბრეთ იმ ფაქტზე, რომ რასაც პოლიციელი ლაშა კურტანიძე ყვება თავის წერილში გიორგი გერგეჭკორის მხრიდან ლიკვიდაციის მუქარასთან დაკავშირებით. სავარაუდოდ სამინისტროს მაღალჩინოსნებისთვის ის ფაქტიც უცნობი იყო, რომ ამ წერილში ჩვენამდე ამ წერილმა ჩვენამდე მოაღწია, ვიდრე კურტანიძის მეუღლეს დააკავებდნენ. როგორც უკვე აღნიშნეთ, ამ წერილის გადმოცემიდან ერთ საათში ლაშა კურტანიძის მეუღლე აიყვანეს. კიდევ ერთი საინტერესო აბზაცი ამ წერილიდან: ლაშა კურტანიძე სამართალდამცველებს მიმართავს და სამინისტროს ხელმძღვანელების უკანონო ბრძანებების შესრულებაზე უარის თქმისკენ მოუწოდებს. მინდა მოუწოდოთ ჩემს ყოფილ კოლეგებს, ყოფილს, რადგან მე ამ წერილის შემდეგ ოფიციალურად მოღალატედ გამომაცხადებენ, ნუგეშინია და ბოლომდე ნუდაყვებით ამათ ბოროტ ნებას. თითოეულ თქვენთანგანზეა საქართველოს მომავალი დამოკიდებული და იცხოვროთ ისე, როგორც საკუთარ შვილებს ამაღად ჩახედოთ თვალებში და შექმნათ მათი ნათელი მომავალი. ნუ დაიმორჩილებით მათ ბოროტ ნებას. ეს არის წერილი ლაშა კურტანიძის, ციტატა ლაშა კურტანიძის წერილიდან. ხონში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ბესო გიორხელიძე ქართული ოცნების მხარდამჭერ 50 წლის ლეილა კინწურაშვილს ფიზიკურად გაუსწორდა. ცემიდან რამდენიმე საათში თავის ტკივილების გამო კინწურაშვილი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მას სხეულის მსუბუქი დაზიანებები აღენიშნება. ფაქტზე ხონის სამართველოში გამოძიება უკვე დაწყებულია. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი 50 წლის ლეილა კინწურაშვილს ფიზიკურად გაუსწორდა. ინციდენტი ქალაქ ხონში ბესო გიორხელიძის სახლის ეზოში მოხდა. დაზარალებული ქართული ოცნების მხარდამჭერია. ბესო, რატო არ შემიშვიმეთქი მეუთხა. როგორც თქვენი დეპუტატია, იქნება თუ იქნება გაკო, ესე ჩემიც. და ამ დროს აიყო და დამარტა შუქში. ინწურში შემაგინა თქვენი პარტია, თქვენი ის და დამიწო ცემა. ფიზიკური დაპირისპირების მიზეზი აკაკი ბობოხიძე გახდა, რომელიც ხონის მოსახლეობას კულტურის სახლში ხვდებოდა. გიორხელიძემ ლეილა კინწურაშვილის შეხვედრაზე არ შეუშვა. შემედა ლეილა ეზოში და იკითხა ბესო. გიორხელიძე ბესო ის და ბინის მეორე მხარეს კამეიკაზე იგი და უთხრა ერთი კარით. მომენტალურად არ გასულა ნახევარი წუთი დაცხენ ერთმანეს პირდაპირ ფიზიკურად. ცემიდან რამდენიმე საათში ლეილა კინწურაშვილის საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაზარალებულ სხეულის დაზიანებები აღენიშნება. ასენჭვისას აღმოჩნდა, რომ აქვს ჩაქცევები, სიჩაქცევა მარცხენა ზემო კიდურზე, წინა მხრის არეში. ჩვენს მე ყველა აღონიზება იქნა მიღებული გამოძახებული თანევროპათოლოგი, როგორც ხდება ამ ტიპის დაზიანების დროს. შემოსვლის დიაგნოზი დაესვა თავის ტრავმამ. ინციდენტთან დაკავშირებით ხონის რაიონული სამმართველო მოკვლევას აწარმოებს. გამოძიებას კონკრეტულად ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, რომელი მუხლითაა დაწყებული, ვინაიდან ფაქტობრივად მიმდინარეობს მოკვლევა. ხულიგნობის ფაქტზეც ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა აღიძრას ისხლის სამართლის საქმე. აკაკი ბობოხიძის ძმა ლევან ბობოხიძე მომხდარს პროვოკაციას უწოდებს. ეს ქალბატონი იყო იქ პროვოკაციაზე მოსული და შემდეგ რაც მოხდა, ჩემი ინფორმაციით, ეს იყო სუფთა სახის პროვოკაცია და ისევ მიმორებ, ჩემზე უკეთესად იცით რაც მოხდა. ინციდენტთან დაკავშირებით ბესო გიორხელიძე კომენტარს არ აკეთებს. მეცხრე არხი მთელი დღეა მასთან დაკავშირებას უშედეგოდ ცდილობს. ფოთის ეკონომიკურმა ზონამ, როგორც ჩვენ მოველოდით, ისე არ გაამართლა, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა ფოთში ადგილობრივებთან შეხვედრისას და აღნიშნა, რომ სიტუაციის გამოსასწორებლად აუცილებელია საპორტო ქალაქში ახალი წარმოების მშენებლობა დაიწყოს. მისივე განცხადებით, ფოთში მონოპოლია აღარ არსებობს, ადრე ფოთს თავზე ერთი და ორი გველეშაპი ეჭდა. ყველაფერი იყო იმათი, ფოთელები მთლიანად თამაშგარე მდგომარეობაში იყვნენ. ორი სამი ოჯახი რაღაცას აკეთებდა, ისიც ძირითადად თბილისიდან ჩამოსულები, განაცხადა სააკაშვილმა, რომელმაც აღნიშნა, რომ სიტუაციის შესასწორებლად აუცილებელია ფოთში წარმოების შენებობა დაიწყოს. მე პირადად ხოლმე მახსოვს 2008 წელს ამის გაკეთება ამერიკაში. პირველ რიგში ჩამოგიწვლის რა კეთდება. ზონამ როგორც ჩვენ მოველოდით ისე არ გაამართლა, იმიტომ რომ საწარმოებული გასე იყო შიგიდა, ეს ჯენჯერობი ძალიან ნელა მიდის, თითქმის არ მიდის მოდი თქვა ამ ზონის შიგნით. პატარ-პატარა რაღაცები გაკეთა, მაგრამ საკმარისი არ არის. და პორტი როცა იყიდეს დანიელება, ეს პრინციპში არ იყო ცუდი რამე, მაგრამ პირველ ის იყო რომ რაღაც ხალხი გაითხოვეს სამუშაოები. პატრიარქის ბრძანებით ბაგრატის ტაძარზე სარესტავრაციო სამუშაოები დროებით უნდა შეჩერდეს. ამის შესახებ უწმინდესმა საკვირაო ქადაგების დროს განაცხადა. პატრიარქის ბრძანება საზოგადოებაში გამოხმაურება უკვე მოყვა რაბედიელის ბაგრატის ტაძარს. პატრიარქის განცხადებას ხელისუფლება ჯერ არ გამოხმაურებია.
აი ამ კრიტიკოსებს, რომელიც აკრიტიკებენ ამ შენებულობას თუ რესტავრაციას, და მე მინდა თქვა, რომ რა თქმა უნდა ბევრი რამ არის არასწორად გაკეთებული. პატრიარქის თქმით, ბაგრატის ტაძარზე ბევრი რამ არასწორად კეთდება. რესტავრაცია თვითნებურად და საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად მიმდინარეობს. მე გავეცი ბრძანება, დაიწერა ბრძანება, რომ დროებით შეჭდეს სარესტავრაციო საქმიანობა ბაგრატის ტაძარში. პატრიარქის განცხადებას დადებითად დაფასებს ისტორიკოსი მარიკა ლორთქიფანიძე, თუმცა ნაკლებად სჯერა, რომ სარესტავრაციო სამუშაოების შეჩერება უკვე გაფუჭებულ საქმეს გამოასწორებს. მე ვთვლი, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილებაა, თუ გვიან არ არის უკვე. იმიტომ რომ მე უკანასკნელი ხანების გადაცემების მიხედვით, როდესაც გაჩვენეს კიდეც რა არის გაკეთებული და როგორ არის, დამსჯერთა ბეჭდილება, რომ საეჭოა, რომ კიდე რამე მოხერხდეს. ხატვარ გიაბუღაძისთვის საპატრიარქოსგან ამგვარი განცხადება მოსალოდნელიც იყო და ბაგრატის ტაძრის ძველი დიდების დაბრუნებისთვის საზოგადოებას ასეთ გამოსავალს თავაზობს. სასურველი იქნებოდა, რომ თქვათ, ის ქვეები, რომლებიც ისტორიული ქვეები იყო თავის ადგილზე დაბრუნდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს მინაშენი თუ მიმატება და თქვათ აბსოლუტურად მოგონილი რას გარკვეული ჩართვები, თანამედროვე ჩართვები, რა თქმა უნდა, მოშორდეს ისტორიულ ტაძარს. ხელოვნებად ცოდნე ლალი ანდრონიკაშვილისთვის ბაგრატის ტაძარი უკვე შეცვლილი ტაძარია. მასჯერ არ აქვს პასუხი კითხვაზე, როგორ უნდა გაგრძელდეს სპეციალისტების მუშაობა, თუმცა საზოგადოების აქტიურობას ამ საკითხზე აუცილებლობად მიიჩნევს. აი ეს რაღაცა ავანტყოფური ამბიცია, რომ გასრულებული იყოს რაღაცა თარიღისთვის, ვიღაცა კონკრეტული ადამიანის თვითმიზნური რაღაცა მიზნისთვის, ეს არ უნდა მიიღოს ქვეყანამ და არ უნდა მიიღოს არა მარტო ისტორიის დამცველმა ან ძველი ხელოვნების მოყვარულმა. ბაგრატი მეტია, ვიდრე ხელოვნების ნიმუში. ბაგრატი არის ჩვენი სულიერება და მე მგონი არ უნდა მივცეთ არამის არავის საშუალება, რომ ეს შეგვილახოს. ბაგრატის ტაძარზე უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში სამუშაოები ორჯერ შეჩერდა. პირველად 2009 წლის ოქტომბერში საპატრიარქოს განცხადების საფუძველზე, თუმცა სამუშაოები კვლავ გაგრძელდა და მეორედ 2010 წლის დეკემბერში პრეზიდენტის სიტყვიერი ბრძანების საფუძველზე შეწყდა. ზეგლედაცვის სამინისტრო დუმს, თუმცა მათ მიერ ბოლო დროს გაკეთებული განცხადებების მიხედვით სამუშაოები ბაგრატზე სექტემბერში უნდა დასრულდეს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აზრით, სკოლებში მანდატურების ინსტიტუტის საკითხი შესასწავლია. ბავშვების აღზრდაში განსაკუთრებული პასუხისმგებლობა მშობლებს, ეკლესიასა და სკოლას ეკისრება. მათ ახალი თაობის სიყვარულით აღზრდაზე უნდა იზრუნონ. ჩვენ კი ამას ყურადღებას აღარ ვაქცევთ. ზედამხედველებად ეგრეთ წოდებული მანდატურები დავურიშნეთ. ისინი კი აზრდიან ბავშვებს, აქცევენ მათ ენის მიმტანებად თავიანთ მასწავლებლებსა და მეგობრებზე. ამიტომ ეს საკითხი შესასწავლია. შიშით ვერ გავზრდით შვილებს, მხოლოდ სიყვარულით და კეთილის სიტყვით უნდა აღზარდოთ ისინი, ბრძანა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ. განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ეკისრება მშობლებს, ოჯახს, ეკლესიას და სკოლას. მაგრამ ჩვენ არ ვაქცევთ ამას ყურადღებას და დავუდიშნეთ ისეთი ზედამხედველები, რომელიც სკოლებში ეგრეთ წოდებული მანდატურები, რომელიც ტიაზის ზრდიან ჩვილებს აქცევენ მას რაღაც ენის მიმტანა მიაქვს არასასიამოვნო ენა თავის მასწავლებლებზე, თავის მეგობრებზე, ამიტომ ეს საკითხი კიდევ შესასწავლია.
საქართველოს ტერიტორიაზე მიწისძვრები გახშირდა ქვეყნის მასშტაბით, ბოლო ორი თვის განმავლობაში სამი საშუალო სიმძლავრის მიწისძვრა დაფიქსირდა. უკანასკნელი 3.8 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგების ეპიცენტრი თბილისიდან 23 კილომეტრის მოშორებით კასპის რაიონის სოფელი წინარეხში დაფიქსირდა. მეცნიერთა კვლევების თანახმად კავკასია სეისმურად აქტიურ ზონაში მდებარეობს, თუმცა მოსალოდნელი ძლიერი მიწისძვრის პროგნოზირება შეუძლებელია. კასპის რაიონის სოფელი წინარეხი მიწისძვრის ეპიცენტრი სწორედ აქ დაფიქსირდა. როგორც ადგილობრივი მცხოვრებლები ყვებიან, მიწისძვრას თან ძლიერი ხმა ურისდებდა. ტელევიზორს უყურებდი, წახცე ვიღავი წამოწოლილი და უცბად გრიხუნი, აი დიდი დაგურგუნების ხმა მოისმა და კედელმა ჯანჯღარი დაიწყო. ვაი, მე ნამდვილად ციცი იყო მეთქი, რა ქვია, ანუ რაღაცა გაისროლეს მეთქი. ამ დროს ცოტა ხნის მერე გავიდა, ეტყობა ტელევიზორში იყო გადაცემა, უთქვიათ, რომ წინარეში იყო კასპის რაიონში ეპიცენტრიო. რომ დაიღრიალა, დედა მოხუცი ქალია, ჩემხელაღე, ჩამოვიდა ქვევიდა, დაუძახა ჩამოდიში, რომ ქვევითავდა. ჩამოვიდა ისცადა, რომ მე უკვე აღარ აყოფილა, იმის მე აღარ აფერი. ეს ხმა კარგად გავიგერო, აი დაიღრიალა რა, როგორ გითხრა. ხმა ჰქონდა ასე თუ ისე დაიბანჯღალავა და როგორც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სეისმური მონიტორინგის ცენტრში აცხადებენ, თბილისიდან 23 კილომეტრის დაშორებით მომხდარი მიწისძვრა საშუალო სიმძლავრის იყო. გუშინ საღამოს თბილისის დროითაც 129 წუთზე დაფიქსირდა მიწისძვრა, ქალაქი კასპიდან სამხრეთ დასავლეთით 11 კილომეტრის რადიუსით მიწისძვრის სიძლიერემ შეადგინა 3.8 მაგნიტუდა, მიწისძვრას ავტორშოკები არ მოყოლია, შესაბამისად არც ნგრევა. კავკასიაში ტექტონიკური ძვრების არსებობის და მოსალოდნელი საფრთხის შესახებ კვლევა ცოტა ხნის წინ მასაჩუსეტსის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში ჩატარდა. კავკასიაში ამჟამად საკმარისი რაოდენობის მონიტორინგის სადგურები არ არსებობს, რომელსაც შეუძლია საფრთხეების და დედამიწის ქერქის აქტივობების შესწავლა. ქართველი მეცნიერების განცხადებით, კავკასია სეისმოაქტიურ რეგიონში მართლაც მდებარეობს, თუმცა მოსალოდნელი მიწისძვრების ზუსტი პროგნოზირება შეუძლებელია. საერთოდ პროგნოზის გაკეთება მიწისძვრებზე საყოველთაო ცნობილია, რომ ძალიან ძნელი არის. დღემდე მეცნიერება საერთოდ მიახლოებითაც კი არ აქვს დადგენილი პროგნოზი, თუ როდის რა მოხდება. ეს არის საშუალო სიძლიერის მიწისძვრა, რომელსაც რაიმე ისეთი შესამჩნევი საგულისხმო ზიანის მიყენება დასახლებული პუნქტების მიმართ არ შეიძლება იყოს გამოწვეული. უკანასკნელად 5.5 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა საქართველო-აზერბაიჯანის საზღვართან 7 მაისს დაფიქსირდა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ზიარში გამთენიისა სყანდიაშვილების ცხვრის ფარას მგლების ხროვა შეესია და 25 ცხვარი გაანადგურა. შემთხვევის დროს სახლში ოჯახის ყველა წევრი იმყოფებოდა, თუმცა მტაცებლის შიშით მათ ეზოში გასვლა ვერ შეძლეს. სოფელში ამბობენ, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა მტაცებელმა სოფელს ზიანი მიაყენა. ზიარის მოსახლეობა ადგილობრივი გამგეობისგან სამონადირეო ჯგუფების შექმნასა და მტაცებლების ლიკვიდაციას ითხოვს. დილას ჩემმა მეუღლემ რომ უნდა გამოერეკა, ნახა რომ 17 სული ცხვარი უკვე დაბლა ყელ გამოღადრილი ეყარა, 3 სული ბატკანი წაყვანილი იყო, 7 სული ისე აი დამახინჯებულები არიან, რომ არ ამგონია რომ გადარჩნენ ისინიც. ეს დიდი შემოსევა არის ძალიან გლებისა. უკვე საშიშია ღამე გამოსვლა გარეთ. ბავშვებიცაც გვეშინიან, რომ ღამე გარეთ არ გავიდნენ ქუჩაში, რომ რამე არ მოხდეს შემთხვევა. ამბულატორიული დახმარების გარეშე დარჩენილი სოფელი ქორეთი დაცლის ზღვარზე აჭარიდან 8 წლის წინ ჩამოსახლებული 33 ოჯახიდან მხოლოდ 16 იყო შემორჩა. ადგილობრივებს არც სკოლა აქვთ და არც ბაგაბაღი. ახმედის მუნიციპალიტეტის აზრით სოფელს ამბულატორიული პრობლემები არ გააჩნია, ხოლო სკოლის არარსებობას რამდენიმე წლის შემდეგ ეშველება. სოფელი ქორეთი მოსახლეობის განიცლება. აჭარიდან ჩასახლებული 33 ოჯახიდან აქ 16 კომლი დარჩა. ისინი 8 წლის შემდეგაც საცხოვრებელ ფართს ვერ იკანონებენ. მძიმე საყოფაცხოვრებო პირობების გამო ეკომიგრანტების ნაწილმა სახლები გასულ წლებში დატოვა. სკოლა არ გაგვაჩნია. ეი, ბავშვები მინიჯდენში აჭარაში ვასწავლით, რომ რაღაც განათლება მიიღო. ოდა ამის გამო ვერ უნდა დატოვა სოფელი და წავიდნენ ბავშვებისთვის განათლება მიიღეს. ოდა მე სახლების გარდა გვიფორმის. ამის გამო ტოვებენ ახლა მიდიან სოფელში, იცლება სოფელი. ქორეთში ახალგაზრდების უმეტესობა განათლების გარეშეა დარჩენილი. სკოლაში სადაც მხოლოდ დაწყებითი კლასები მოქმედებს, სახურავიდან წყალი ჩადის. უფროს კლასელების ნაწილს მეზობელ სოფელში სასწავლებლად 4 კილომეტრის ფეხით გავლა უწევს. არც კრიშა აქვს, არც ფანჯრები აქვს, არც გათბობა არის. სამთავში წვიმა ჩამოდის. ბავშვები იყინებიან. კვირდებიან რომ ახალსკოლას ავაშენებთ, ახალსკოლას გავხსნით, არ არის. სოფელში არ არის გზა და ამბულატორია, მოშლილია წყლის სისტემა. გამოხდება ერთი ექთონი იყოს სოფელში. ერთი ექთონი არ არის. ერთი ექთონი იყოს სოფელში, რომ
Მიუხედავად იმისა, რომ ახმეტის მუნიციპალიტეტში ქორეთის პრობლემებს კარგად იცნობენ, წელს მხოლოდ წყლის სისტემის რეაბილიტაცია იგეგმება. Ამბულატორიასთან დაკავშირებით, სოფელი ქორეთი არის საგუბერნოს ტერიტორიული ორგანოს შემადგენლობაში შედის. Და ქორეთში მოქმედებს სოფლის პროგრამა, რომელსაც ემსახურება საგუბერნოში არსებული სოფლის ექიმი. Სკოლასთან დაკავშირებით, სკოლასთან პრობლემებია, ქორეთში სკოლასთან დაკავშირებით. სოფელი ადგილობრივ ხელისუფლების პრობლემების დროულად შესწავლას სთხოვს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განაგზობთ. ახმადი ნეჯედი პოლიტიკიდან მიდის და სამეცნიერო საქმიანობას უბრუნდება. გერმანულ გაზეთ ფრანკფურტ ცაიტუნგთან ინტერვიუში ირანის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ 2013 წელს თანამდებობის დატოვების შემდეგ თეირანის უნივერსიტეტში იმუშავებს, სადაც ადრე ტექნოლოგიებს ასწავლიდა. ახმადი ნეჯადი პროფესიით ინჟინერია და სადოქტორო ხარისხი აქვს დაცული. მაჰმუდ ახმადი ნეჯედს მეორე საპრეზიდენტობა და რამდენიმე თვეში ეწურება ირანის კონსტიტუციის თანახმად მესამე ვადით კენჭისხრა ეგზალება. რამდენიმე წუთის წინ საბერძნეთში ყველა საარჩევნო უბანი დაიხურა. არჩევნების შედეგი ევროკავშირთან მომავალი ურთიერთობის და ქვეყნის ევროზონაში დარჩენის საკითხს განსაზღვრავს. იმ შემთხვევაში, თუ ათენი ეროვნულ ვალუტას დაუბრუნდება, ევროკავშირი ათეულობით მილიარდი ევროთ იზარალებს. საბერძნეთში ხმებს ითვლიან. ძიმე ეკონომიკურ კრიზისში მყოფ ქვეყანაში ბოლო ორი თვის განმავლობაში უკვე მეორე ვადამდელი არჩევნები ჩატარდა. ეს არჩევნები ყველაზე მნიშვნელოვანია. დღეს გაეცემა პასუხი კითხვას, რჩება თუ არა საბერძნეთი ევროზონაში. ახლა გამოჩნდება, ხალხს ევრო უნდა თუ დრაჰმაზე დაბრუნება. ჩვენ გვაქვს შანსი, რომ წელში გავიმართოთ. უნდა დავასრულოთ ეს ეკონომიკური კრიზისი. ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პარტია სირიზა ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას არაპირებს, რასაც შეიძლება საბერძნეთის ევროზონიდან გასვლა მოყვეს. თუმცა სირიზას ყველაზე დიდი კონკურენტი ახალი დემოკრატების პარტია საბერძნეთის ევროზონაში დარჩენის მომხრე. ახალი ისტორია ახლა იქმნება, მას ხალხი წერს ჩვენ დავამარცხეთ ჩიში. დღეს გზა გავუხსენით იმეც უკეთეს მომავალს, სოციალურ სამართლიანობას, ხალხის გაერთიანებას და სიამაყის გრძნობას. ჩვენ გავიმარჯვებთ. არჩევნებში დაახლოებით 10 მილიონი ამომრჩეველი მონაწილეობდა. საკუთარი პოზიცია მოქმედმა და ექსპრემიერ მინისტრმა უკვე დააფიქსირეს. არჩევნების შემდეგ მთავრობა რაც შეიძლება სწრაფად უნდა ჩამოყალიბდეს. ქვეყნის წინაშე სერიოზული პრობლემებია გადასაწყვეტი. ჩვენ ვერც უკანწავალთ და ვერც ამ პოზიციაზე დავრჩებით. თანმიმდევრულად უნდა გავაგრძელოთ წინსვლა. ევროკავშირთან მძიმე მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ბერძენ ხალხს რთული გადაწყვეტილების მიღება უწევს. წინასწარი გამოკითხვის მიხედვით მემარცხენე პარტია სირიზა და ახალი დემოკრატები არჩევნებს ლიდერობენ. ეგზიტ პოლების პირველი შედეგები რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი. წინა კვირისგან განსხვავებით საფრანგეთში საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურში ამომრჩეველთა დაბალი აქტივობა დაფიქსირდა. არჩევნებს მოქმედი პრეზიდენტის პარტია ლიდერობს. სოციალისტები მოკავშირეებთან ერთად ეროვნულ ანსამბლეაში უმრავლესობას შექმნიან. მეორე ადგილზეა ექსპრეზიდენტის პარტია სახალხო მოძრაობა, მესამე ადგილზე კი მარინ ლეპენის მემარცხენე ფრონტი. თბილისის დროით 23 საათზე ეგვიპტეში საარჩევნო უბნები დაიხურება. 16-თვიანი პაუზის შემდეგ ეგვიპტელები პრეზიდენტს ირჩევენ. არჩევნების მეორე ტურში ერთმანეთს მუბარაქის მთავრობის წევრი აჰმედ შაფიკი და პარტია ძმები მუსლიმანების ლიდერი მაჰმუდ მორსი უპირისპირდებიან. ეგვიპტელთა ნაწილს შიში აქვს, რომ შაფიკის გაპრეზიდენტება ქვეყანაში ძველ დიქტატურას დააბრუნებს. მორსის გამარჯვების შემთხვევაში კი ეგვიპტეში ისლამური დემოკრატია დამყარდება. ხმა ძმები მუსლიმების პარტიას მივეცი. ცვლილებების მომხრე ვარ. ძველი რეჟიმის დაბრუნება აღარ მინდა, მაგრამ ვინც არ უნდა გაიმარჯოს, მე ხალხის არჩევანს პატივცემ. ბანგლადეშში პოლიციამ საპროტესტო აქცია დაარბია. ხელფასების გაზრდის მოთხოვნით ქუჩებში ტანსაცმლის ფაბრიკის მუშები გამოვიდნენ. სამართალდამცავებმა დემონსტრანტების წინააღმდეგ ცრემლსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენეს. შეტაკების შედეგად 250 ადამიანი დაშავდა. ფაბრიკების მეპატრონეებმა თანამშრომლებთან შეთანხმებას ვერ მიაღწიეს, რის გამოც ტანსაცმლის 300 ფაბრიკა დაიხურა. ორბიტაზე გასვლის შემდეგ ჩინელმა კოსმონავტებმა ბორძე რუტინული სამუშაოს შესრულება დაიწყეს. ჩინური მედია ხომალდზე გადაღებულ ვიდეოს აგრძელებს. სამივე კოსმონავტი თავს კარგად გრძნობს. ასტრონავტებს შორის არის პირველი ჩინელი კოსმონავტი ქალი. 33 წლის ლიუ იანგი ასტრონავტობამდე სამხედრო მფრინავი იყო.
Takuav Sakartvelom, Vepkhistrausnis sajaro kitkhvis dghe Tbilisis sakhmtsipo universitetshi dghes stilidan mokhalisebi Rustavelis Vepkhistrausan sxmamagla kitkhulobden. Ghonizieba tsels ukve me10-et moeqo darsebis dghidan svadasva tslebshi Vepkhistrausnis sajaro kitkva Batumshi Tbilisis Senaksa da Tamarashenshi gaimarta. საქართველოში არ არსებობს ოჯახი, სადაც ვეფხისტყაოსნის ერთი ეგზემპლარი მაინც არ იყოს. არც თუ ისე შორეულ წარსულში ეს ტრადიცია უფრო მასშტაბური იყო. ყველა სოფელში არსებობდა ადამიანი, რომელმაც ვეფხისტყაოსანი ზეპირად იცოდა. ბაბუაჩემმა ზეპირად იცოდა თავიდან ბოლომდე და ალმანახი წერებოდა სახელი და გვარი ნესტორ გოკაძეს შეტანილი არის იმ ალმანახში. ვინც იმ დროს იცოდა თავიდან ბოლომდე. ბაბუაჩემი იყო წერაკითხვის საზოგადოების წევრი. Да შეძლოა 25-26 წლის ასაკში სკოლა დაერსებინა ქალაქ ქუთაისში. ქალბატონათელას ოჯახში 19 საუკუნეში გამოცემული ბაბუის პირველი ხელფასით შეძენილი ვეფხისტყაოსანი ინახება, რომელიც ბიბლიოგრაფიულ იშვიათობად ითვლება. წინაპრების დატოვებული ნივთი იმისთვის ყველაზე ძვირფასი ოჯახური რელიქვიაა. და ვეფხისტყაოსანმა ისევე იმოქმედა აი ამ ქვეყნის ეთნოტიპის ჩამოყალიბებაზე, როგორც ენამ, როგორც ტერიტორიამ, როგორც ჩვენმა რელიგიამ. პირველი ბეჭდური ვეფხისტყაოსანი ზუსტად 300 წლის წინ გამოიცა. 2012 წელი კი UNESCO-მ ვეფხისტყაოსნის წლად აღიარა. დღეს მთელი დღის განმავლობაში სახელმწიფო უნივერსიტეტში რუსთაველის პოემას სხვადასხვა თაობისა და პროფესიის წარმომადგენლები ხმამაღლა კითხულობდნენ. დიდი მწერლების ნაწარმოებებს კითხულობენ მთელ მსოფლიოში. და ჩვენ 10 წლის წინ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში ჩვენი სულიერი კულტურის, ჩვენი სიტყვიერი კულტურის ყველაზე უფრო გამორჩეული ძეგლის ვეფხისტყაოსნის საკითხი დაგვეწყო. დღევანდელ ღონისძიებაში აქტიურად იყვნენ ჩართული სტუდენტები, ისინი ყველაზე საპასუხისმგებლო გამოსვლისთვის ემზადებოდნენ. გამომივიდე ხოლმე და წავიკითხო ხმამაღლა, კარგად. ძალიან საინტერესო საღამოა. პოლის პერიოდიდან მოყოლებული არ მქონია შეხება სამკუთხარო დამტიგთან. და დღეს კიდევ ერთხელ გადავეშვი შოთა რუსთაველის მიერ შექმნილ ამ არაჩვეულებრივ სამყაროში. შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი, რომელიც მსოფლიო პოეზიის შედევრად ითვლება, დღეს რამდენიმე ათეულმა ადამიანმა წაიკითხა. ვეფხისტყაოსნის საჯაროდ კითხვის დღე მომავალი წლის 17 ივნისს კვლავ გაიმართება. დღესთვის სულ ეს იყო, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.